Kaos hazır gibi günü. Diyak. Boges alma bir kamar coba. Kamar coba badanı Sergey. Met koyun gazetemiz zalyan kşilat okurep. Me ikidan okurep. Rodeza koyun sahura vidan mi kaldat kolme gazetemiz. Maşin krişam. Maşin atki gekurep dedi da maşin atki mumbaza koyun gazetemiz. Eskla beori ro tavi argar şegat vinot. Sasurlo beori tanamak pretenziya. Ori ata stormetis liz. Şvitsektemiz. Dana çeni gamotanili alimetis gadaxtis. Ambavde. Ათხალი გოგუა, ორი ბიჭი ხავს. აი ამის ორი წელი და 8 თვე გავიდა, 38 ჯერ ვარ მისული. ვერ მოახერხეს ალიმენტის გადახდა. აი რისთვის არის ეს საახლო ბიურო, ბატონო სერგო? ამერ ხელფას იღებენ, რომ ალიმენტი ვერ გადააგზავნეს ამ პიროვნებას, ორი ვაჟკაცი შიმშილობს. გოგო თალკე თხოვს თოლი. აი მე ახლობელი ვარ და ძალიან ქენი შვილია თუ ახლობელი. გულიცი ვარო. აი ესეთი ამბავია, არ დაგირეკავდით, მაგრამ უკვე აღარ შეიძლებაოდა მეტის მოთმენა. ანუ მიმართ ძალიან მინდა განცხადებები დაწერი მაგ ბატონო სერგო შენი ჭირიმე და ყველასთან ვიყავი. ძალიან მინდა ყარაცხელიასთან შეხვედრა რომ ეს ამბავი უთხრა. ყარაცხელია ვინ არის შემახსენები? ყარაცხელია ვინ არის ბატონო? და ორი ბავში შიმშილობს კერაზე არიან ეგენ. ყარაცხელიას ვის გულისხმობთ თქვენ? ვინ არის ყარაცხელია? სასრო ბიუროს უმპროსია. ერთი რაღაც უნდა გითხოთ მამას, რომელსაც დაეკისრა ალიმენტის გადახდა. შემოსავალი აქვს ყოველთვიური, თუნდაც ხელფასის ოდენობით, ან არ ვიცი რაიმე ტიპის შემოსავალი. იმისათვის რომ შეიძლება მოხდეს. მუშაობს, მაგრამ აი არ ვერ მიდიან და ვერ მეორე ოჯახი აქვს. და რას პასუხობენ, რატო ვერ მივდივართო? რაღაც პასუხი. აი შეგვიძლიანო, ჩვენ აი რა რატომ გეუბნებით, რომ რისთვის არის საახლო ბიურო? კეთილ სინდისიერი გადამხდელები ხო ისედაც იყდიან და საახლო ბიურო ის არის რომ საქართველოსი გამოტანილი განაჩენი ხო უნდა ახსნოს ბატონო სერგე? დიახ, დიახ. ხო და ისინი მეუბნებიან მე უკვე 4 სამსახურის უფროსთან ვიყავი, ჩვენ ძალს მოიცა როგორ მიგხრეს, ჩვენ ძალას აღემატებო. აბა მეფი, რისთვისაც ხეთხართ მაგ და ამდენ ხელფას რო იღებ? რატომ იღებ ამდენ ხელფას? გასაგებია ბატონო, თქვენ არ შეუძლია გადაახდეინო. გასაგებია, თქვენ ფორმალური პასუხი, ანუ ეს არის სიტყვიერი პასუხია თუ ფორმალურადაც რამე პასუხი მიიღეთ? სიტყვიერი პასუხი მე ვიტყვი 4 ჩაგაწერინოთ ის 4 სამსაყურის უმფროსი ვისანაც ვიყავი. ჩვენ ამას ყოველდღე შემახვედრეთ ყარაცხელიას როგორმე. კეთილი, მოდით ასე გავაკეთოთ. ჩვენ შევეცდებით რომ გავერკვიოთ. პირადი ინფორმაცია, პირადი მონაცემები. ბატონო სერგო, ძალიან სწენტი. ბატონო სერგეი. დიახ. ძალიან მკინეული საკითხია. თქვენ რომ იმიგვიდეთ, რა ხდება? რამბავია, ორი ვაჟკაცი შიმშილობს. აი 35 ჯერ მივედით, ეტას კეთილი. რამდენი დაფიქსირებულია? რამდენი წლისები არის? ერთი არის მეოთხე კლასს ამთავრებს, მეორე საბავშვო ბაღშია და ეს ხო ქირით არის? და საფრანგეთში რო იძახიან ევროპა, საფრანგეთში როდესაც ანალოგიური სიტუაცია, ბატონო სერგეი, მე გავიგე, საახლო ბიურო უხდის ამ ქალბატონს, რომ ბავშვები შიმშილობა შიმშილით არ მოკვდნენ და მე საქმე აქვს ამ ალიმენტის გადამხდელთან. კეთილი, მოდით ასე გავაკეთოთ, ჩვენ შევეცდებით ახლა პირად ინფორმაციას გამოგართმევთ უკვე ტელეფონის მეშვეობით, ეთერში რო არ გავაკეთოთ ეს ყველაფერი და შევეცდეთ, გვაქვს კიდევაც ხო გიგი, ძალიან კარგი. და შევეცდებით რომ გავერკვიოთ მithumetes რომ იურისტი გვეყოლება სულ ცოტა ხანში ეთერში, არ ამგონია რომ დღეს ეგრევე პასუხი მოგცეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გადავცემთ რა ინსტანციებში შეგვიძლია ვთქვა, ვისთან შეგვიძლია გავერკვიოთ ეს ამბავი, რატომ არ რეაგირებს შესაბამისი ორგანიზაცია ამას. Mithumetes როდესაც შემოსავალი აქვს მამას, ეს განსაკუთრებით საინტერესოა, იმიტომ რომ თუ ლეგალური შემოსავალი აქვს, მაშინ შესაძლებელია რომ პირდაპირ ჩამოეჭრას ანგარიში. მაგრამ ოჯახი წავს, ნუ არ ვიცი დეტალები, ყოველ შემთხვევაში უნდა გავერკვიოთ. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთი ზარი გვაქვს ეთერში, მოგესალმებით. ალო. დიახ, ისმენ ბატონო. გამარჯობა. გამარჯობა. ბატონებს, თქვენს გადაცემას. მოგესალმებით თქვენც. ბათუმიდან გაწუხებთ ბატონო სერგი. და, დიახ. ძალიან დიდი იმედი მომეცა თქვენ გადაცემებს რაც უყურებ და პრობლემების მოგვარებაში ეხმარებით ხალხს და ალბათ ჩემ პრობლემაში დაგეხმარებით რაღაც მოგვარებით. გისმენთ, რა პრობლემა გაქვს ბატონო, გისმენთ? პრობლემა მაქვს ასეთი ბატონო სერგი, ორი წლის წინ შევიძინე ავტომობილი, მარშრუტკა. დიახ. გადავყევი ზედ, ძველი იყო, ვაკეთე. აი რომ მოვიყვანე ჭვაზე და ფეხზე დავაკენე მაპურის საშოვნელად, რასაც ქვია უმშავარი კაცი ვარ, ორი შვილის მამა.
ხო და ეს მისგანაც ვიყიდი ავტომობილი. იმას კიდე სხვისგან ნაკიდი ყავდა. ცელია შორენაც აიშვილი ბიცახელზეც არის ეგ ავტომობილი. დიახ, შევეცადოთ რომ გვარები მაინც არ დავასახელოთ, იმიტომ რომ არ ვიცით რა თემაზე რეკავთ და ამიტომ. კარგი. დიახ. ხო და ახალციხეში სამართვენ გამაჩერენ ავტომობილი, მითხრენ რომ გადააღას დადებულიო რა. დიახ. 2019 წლის 18 ნოემბერს. და თქვენ ეს არ იცოდით რა საკვირველი? არა, არ ვიცოდი, იმიტომ რომ ორი წელი მყავდა ეგ, ნუ ერთი წელი თითქმის ვაკეთე, მოვიყვანე ძილს. ოფიციალურად გააფორმეთ ნასყიდობის ხელშეკრულება, ანუ რო იქ არა, მე ვისგანაც ვიყიდე, აი უნდა გამეფორმებია დღეს ხვალ, დღეს ხვალ და ისეთ ვერ გავაფორმე, მაგრამ მე ხელთ მაქვს საფუთები, ბატონო სერგი, მთელი ეს გენერალური მინდობილობით ვისგანაც მე ვიყიდე იმას. აქვს ნოტარიუსით ყველაფერი, ხიდვა, გაყიდვის, ნასყიდლობის ყველანაირი საფუთები და უფლება კონდათ არ კონდათ ამ ავტომობილის ესე ჩამორთმევა და მესამე თვეა უკვე მიდის. რაც რო საჯარიმოზე არის ეს ავტომობილი ახალციხეში და ველოდები აღმასრულებელმა კიდო მითხრა რომ აი 20 დღე მაქსიმუმი, ერთი თვე კიდო მაქსიმუმი, რომ გავა აუქციონზე და გაგარკვევ და გაიგებ ყველაფერს და მესამე თვე მიდის და ვერაფერი ვერ გაგვი. ვერაფერი ვერ გაგვი და რა ვიცი, აი თქვენი დახმარებით თუ რამეს დამეხმარებით თუ მომაგვარებინებთ ამ პრობლემას, ძალიან დიდი მადლობელი ვიქნებით. შევეცდებით რომ დაგაკვალიანოთ, არ ვიცით, აი მე ვერაფერს ვერ გეტყვით, რა საკვირველია ეს. შევეცდებით. გუშინ ველაპარაკე მე კიდევ აღმასრულებელს, ეხლა მეუბნება რომ ისაო რა, აიყვანე იურისტი, ადვოკატიო და მე რომ იურისტის და ადვოკატის აი მაიფულები რომ მქონო და მაგის მაგანას კიდე და მეპოლებო აუცა კარგი ავტომობილი და მესმის, მე მგონია რომ ადვოკატის გარეშე ეს ამბავი არ გამოვა, მაგრამ მოდით მაინც გავარკვევთ, ჩვენ შეიძლება რამე სხვა გზებიც იყოს. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა ბატონო, შევეცდებით რომ გავარკვიოთ ეს საკითხიც.